ამიტომ გაწმენდა თავდაცვის, ამიტომ დაცვა აქ შესაბამისად გაძლიერებულია. არის დასაქმებული სამოქალაქო ნაწილი და სამხედრო ნაწილი შეიარაღებული ძალების. მაქსიმალურად ურთიერთ რაღაც მეგობარი ვარ, იცი რა. არა, მე უნდა კარგი რაღაცა. დღეს გამორჩეული დღე გვაქვს, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მისაღები გაიხსნა თავდაცვის სამინისტროში ეს არის თავდაცვის სამინისტროს შეიარაღებული ძალების ახალი სახე. სახე, რომელითაც ის ეურთიერთება საზოგადოებას. ჩვენ ვართ ანგარიშვალდებული საზოგადოებასთან და აქედან გამომდინარე, ბუნებრივია, შესაბამისად უნდა ვხვდებოდეთ, ვიღებდეთ და პასუხს ვცემდეთ ყველა დაინტერესებულ პირს. ასევე სპეციალურად მოწყობილია ოჯახებისთვის, ბავშვებისთვის, ვინც სამხედროების ოჯახები, რომლებსაც აინტერესებთ რამე საბუთის მიღება, კონკრეტული, ასე ვთქვათ, მოთხოვნა აქვთ, ისინი მოვლენ, აქ მიიღებენ სრულ მომსახურეობას. ასევე მინდა გითხრათ, რომ ყოველ დღე ერთი საათის განმავლობაში აქ სპეციალური ოთახი არის გამოყოფილი მინისტრის მოადგილისთვის, რომელიც აქ იქნება და გასცემს პასუხს საზოგადოების წარმომადგენლებს, სამხედროების ოჯახის წევრებს და დაეხმარება მათ პრობლემების მოგვარებაში.